Cemal Koçlan Mazaşvili. Aplodismen. Aman Jobat, მოგესალმებით, ბატონო ჯემალ. თქვენ ანკეტას გადავავლეთ, თვალი ხაქ ისეთი განსაკუთრებული. დაბალი ხوار ჩადდიდან. ბატონო? დაბალი ხوار ვიყავ რა გადაა. სიმაღლე ნამდვილად ვერ დავადგინე თქვენი ანკეტის. მაგრამ საყვარელი ცხოველი ყავს განსაკუთრებულად. ძროხა. ძროხა. ხო თაშერენე, საყვარელი ცხოველია ძროხა. საყვარელი კერძია ხაშლამა ჩაკაფული. უყვარს ძროხა, მაგრამ ხაშლამისთვის ემეტება. ხო, ეს არა ძროხაზე მომ, ესე ძირითად ხომ. ასე რაც იწველება ყველა. საყვარელი. ყველაფერი საყვარელია რა. და ვიცი მე წარმატები მინდა გისურვოთ. და შეგვიძლია დავიწყოთ. მე შეკითხვა არა მაქვს, არა იმე ისეთი გასარკვევი. ბატონო გობა, თქვენ თუ გოგოთ რაიმე შეგიძლიათ თქვათ. Ta sakutari azri da fiksirot. Batono ja kasebi vicit. Tu shegaxsenot. Are shegaxsenot. Ki batono, mash tarmatebs gisurot. Movemzadot. Sami? Are ja ratsade satvalis gaketeb, ze mqindeba. Satvali unda gaketot? Daichvet rat. A, rodish. Sami? Ori. Erti. Ro Davidishle akhal dalishvuli var da tal bodmidara var ikavar da. Rustavshi Deidashvilis kortis zaveqvala tsolva. Robivet kortil damtavda 2 saatze imis mezobilo gitravgam chvetan daizinet. Dasazineblat gavqetsna ver ustavshi da tbilisi ar viqam naqupro didi sherobebi iqo. No sakhle imis megura ro mivedit. Vagla ro aviden ukan mivde meget. To dabla davi khade tuprevi. No merve sartuli davide da turveri gatsovrobeda. Mebegula sakhle magisiade. Oda, chabu lagal tuprevi. Რა მაგარი ისტორია და სანაპაროში რომ შეძიხარ და ნუ ასათი რომ ანდიხარ მე. ძალიან მაგარი ისტორია. კარგია. ბატონო, ჯემალ 50 ვარი თქვენია. ძალიან კარგია. არა, რას გეყოფათ? რას გეყოფათ? ყველაფერი დაუტოვები ახლავა შარვალი საყიდია ფეხსაცმელი. აა, კარგი იყო. წარმოვიდგინე, უცე პროცესი ძალიან მაგარია. ვაგრძელებთ, ხო რა თქმა უნდა. ვაგრძელებთ. მაშინ 3 2 1 მაღაზიის გავგე ვარ და 8 კლასი მაგ დამთავრებული და თუ საშუალო არა გაგ დამთავრებულიო მაგდებდნენ. ხო და დირექტორ მეველაპარკე ვაიტამეთკი კაცურა და ექსტერნა ჩავბარებინე მეთქი ექსტერნა ჩავარება იყო საშუალო. ლიბატორო ცოლიცა და შეიძლება წამოვიდო და 7 კაცი ბურბალი დაგჭირდებაო. მე ვთქარ კი რაზია ლაპარაკი და შევედი და ხუთი რო შევედი. ყველა ხო აიგო რომ მერხდებოდა დაჭი მოიფიქრო მე მაშინ ავწიე ხელი რუსულში იყო გამოცდა. Tarasetmen glagol chren prezarje nazivese katori chitsi raftaitso prichina vesto ilegargo totcha dedliam sravrvi avit viraje zakochibis ilias utet derakpratal prezarje vesti bas gaigeya be vesti putian putian gagol bakhtebe da radi putian kargia kargia batono jema magashi ki una daetsera dis una daetsera e kargia asivari tkuenia asivari tkuenia aplodismentebi თუგნებავთ ეგ ისტორია. ისე დაამთავრეთ დროის გარეშე თუგნებავთ. არა, ხუთიანი მივიღე, კაცო, ხუთიანი დაუწერეს კაცო. ინტერვიუ გავაკეთე. აჰა, გავაგზავნოთ ანუ. გავაგზავნოთ. 3 2 1. ეხლა ჩვენ დავბერდით გაიგე და დედაკაცმა კრაუტი ცოლვა. მე ვარ ოთახში გაბაიტალი. მე ვთქარ სად მიხვალ მეთქი და ხრიდამ. გურო დავკიდე რა ქრებებ დაუშტვილე და მოარ. ნაგვის მაქარაზე გარეთ ბიჭე მუშტვილე პერაგი ერი გავარდა გარეთ. რა პორიცი? კარგი, ძალიან სწრაფად წინსლავენ ბუდიებს. რა თქმა უნდა, 200 ლარი თქვენია, მე მინდა გითხრათ, 200 ლარი თქვენია. წინ არის 400 ლარიანი წუთი და 1000 ლარიანი წუთი. ვაგრძელებ თუ წვეთ თამაშს? ეხლა რამდენია? ეხლა 200 ლარი გაქვთ. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ? კარგი, გავაგრძელოთ. 3 2 1. ბავშვები მოკვდა და სატილად რომ მივდივართ ახლა რა ჩავასვენოთ და თორი გახურობა გუძები ამოგება ეხმარებოდა ხოლმე დედაჩემ შაქრო და შაქრო
Dinayla da mavitkim, tonero gavihurebzi, gundemro abamirebzi. Çiçiyan bana namro damizahe etero damhuralemze, bimakurevizevo. Şekidero bitkar, tiçki hareketi batı, tenarmiye soliyade kitabıya kurevizevo. Ay, gülü. İdiyat bro, hocam. Oçit amigak darçenilim. Ho, sizdir bak, Rom David işte, sizdir bak. Şebodis takarım, babale be, kalma taş çıktı, gaza bir kuala da. E sizdir, kalmış kams. Ta bol olur, gaza bir kuala, gaba kara, tuti gaza çözüm, dili pişsat mı de, her şey çıra, gaba kira, dat pişirir de, şey su kalı o. Vito bayi battım, sıra, ot çıktı lo David. Ot çıktı lo David. Tamam, çağır da. Sen inşallah. İyi, sen. İyi bak o. Sen su karot. Batona Cemal dro amoiç uram. Dibadu. Daha gamzandı bu da. Daha niye dibadu varım o kuydu? Daha gamzandı bu.